Ის ხალაჩავრის რაიონულმა ორგანიზაციამ თვითმართველობის საარჩევნო სიაგა ასაჯაროვა. Მუნიციპალიტეტის გამგებლის პოსტის დასაკავებლად პარტიის სახელით ხალაჩავრის რესურს ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელი ირაკლი ჯაფარიძე იბრძოლებს. ნაციონალურ მოძრაობაში დღესვე წარმოადგენს ხალაჩავრის გამგებლობაში შემავალი 11 თემის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებიც. შარაბიძეების თემში ზურაბ გურგენიძე, მახინჯაურში რევა ზასანიძე, ორთაბათუმში მერაბ ძნელაძე, ახალშენში თამას კაკაბაძე, ფერიაში ნარგის ბეჟაინძე, ჭარნალში მარინე თურმანიძე, ხელნაში გურამ ცინცაძე, აჭარის წყალში ვაჟა თავდგირიძე, მაჭახლის თემში რევას კახიძე, ხოლო კირნათის თემში ნარიმან აბაშიძე იყრიან კენჩს. ისინი რაიონულმა ორგანიზაციამ კონსულტაციების შედეგად თითოეული მათგანის წარსულისა და საზოგადოებაში ცნობადობის ნიშნით შეარჩია. ოფიციალურ წარდგენას აჭარის უმაღლესი საბჭოს ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ხალაჩავრის მუნიციპალიტეტში სულ 47519 ამომრჩეველია. Nebismieri candidati მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ახალი სახეები შევარჩიეთ მეორე, nebismieri candidati არის მოსახლეობაში ცნობადი, თავიანთი საქმიანობით იცნობს მოსახლეობა, აქვს პრაქტიკული გამოცდილება მოსახლეობაში მუშაობის და ჩვენ ფიქრობთ, რომ წარმატებებს მიაღწევს ჩვენი კანდიდატები. ამ წელიწად ნახევრის განმავლობაში განხორციელებულმა მოქმედებებმა განაპირობა ის, რომ მე დღეს ამ პარტიასთან ერთად ჩავერთე ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში. ჩემი პრიორიტეტები იქნება სოფლის მეურნეობა, სოციალური პრობლემები და განათლება. მე ვპირდები ჩემ სამომრჩეველს გამარჯვების შემთხვევაში იმას, რომ გამარჯვებიდან რამოდენიმე თვეში შევქმნი გამჭვირვალე სისტემას, რომელიც მორგებული იქნება ჩემი ამომრჩევლის კეთილდღეობაზე. ჩემ თემში, სადაც მე ვიყრი კენჩს, არის ძალიან ბევრი პრობლემები და მე მინდა გავაკეთო ისე, რომ ხალხს დავეხმარო, რითიც შემიძლია. არის გზების პრობლემები, არის შუქის პრობლემები, არის წყალის პრობლემები, არ გვაქვს ბაღი და ძალიან ამის შემდეგ კიდევ ძალიან ბევრი პრობლემები მაქვს და მე მაქვს იმედი, რომ ხალხი ამირჩევს და შევხედავ ამ პრობლემებს და გადავწყვიტავ შეძლებს და მიხედვით.